ეს ხელთარსებული ინფორმაციით ტერიტორია, სადაც დაგეგმილია მშენებლობა ვაკის პარკის გარეთ არის, მაგრამ ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს, გამომდინარე იქიდან, რომ თბილისი საკმაოდ მჭიდროდ დასახლებული ქალაქია, იზრდება ტრანსპორტის რიცხვი, იზრდება მოსახლეობის რაოდენობა, მიმდინარეობს მშენებლობები. შესაბამისად, მწვანე ტერიტორიებს, რეკრეაციულ ზონებს, გამწვანებას ქალაქისთვის აქვს უკიდურესი მნიშვნელოვანი ფუნქცია. თბილისში ერთსულ მოსახლეზე გამწვანებული ტერიტორიების რაოდენობის მიხედვით სტანდარტის ქვემოთ არის თბილისი. შესაბამისად, ეს ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ იქ სადაც შესანარჩუნებელია, უნდა შევინარჩუნოთ რეკრეაციული ზონები, სადაც გასავითარებელია, გავავითაროთ და არა პირიქით, რომ თუ სადმე რამე საშუალება იქ მოხდეს მშენებლობების წარმართვა. აქედან გამომდინარე, ჩვენი სამინისტროს პოზიცია და დამოკიდებულება არის ზუსტად ასეთი, რომ პირველ რიგში ქალაქს უნდა გააჩნდეს განვითარების გეგმა, უნდა ვიცოდეთ, სად უნდა შევინარჩუნოთ, სად კი არა, უნდა ზუსტად ვიცოდეთ, სად უნდა მოხდეს თქვათ ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება, რა მიმართულებით შეიძლება ქალაქი განვითარდეს ამ კუთხით, სად არის რეკრეაციული ზონები, სად უნდა მოხდეს მათი კიდევ უფრო მეტად განვითარება, განსაკუთრებით ქალაქის ცენტრალურ უბნებში. ვაკეს მოგეხსენებათ საკმაოდ მჭიდროდ დასახლებული უბანია, შესაბამისად მოსახლეობისთვის, ჰაერის ხარისხისთვის, ხმაურის შემცირებისთვის და ასე შემდეგ, რასაკვირველია უკიდურესად მნიშვნელოვანია იგივე ვაკეში იყოს შრენა. გარემოს დაცვის სამინისტროს პოზიცია გახლავთ ასეთი, რომ ქალაქში, განსაკუთრებით ქალაქის ცენტრალურ უბნებში არ უნდა ხდებოდეს მსგავსი მშენებლობები. თუ სადმე საშუალებაა პირიქით, უნდა ხდებოდეს არა თუ გამწვანებული ადგილების შენარჩუნება, არამედ საშუალება თუ იძლევა თვითონ ტერიტორია მის საშუალებას, უნდა ხდებოდეს პირიქით გამწვანება, გამწვანების ხელშეწყობა, დასასვენებელი ადგილების შექმნა, რადგან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანების ჯანმრთელობისთვის და ადამიანების ნორმალური ცხოვრებისთვის ისეთი ქალაქებში, როგორიც გახლავთ თბილისი.